ეროვნული ბანკი მიიჩნევს, რომ საბანკო სექტორში არაუზრუნველყოფილი სამომხმარებლო სესხები ზრდის დინამიკას აყურადღებოა. როგორც სები ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის ხდომის შემდეგ გავრცელებულ პრეს-რელიზში აღნიშნავს, მსგავსი ტიპის სესხები საკრედიტო აქტივობის საერთო ტენდენციას უსწრებს, თუმცა ამ ეტაპზე მარეგულირებელ სესხების ბადიანობის შეზღუდვის გადაწყვეტილება არ მიუღია. ნუცა შუბაშვილი გაეცნო სების შეფასებებს და პირდაპირ ეთერში მოეწება. ელენე, მოგესალმები. ეროვნული ბანკი ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის ხდომის შემდეგ გავრცელებულ პრეს-რელიზში აღნიშნავს, რომ მაისში სესხების წლიური ზრდის ტემპი დაჩქარდა, რაც ბიზნეს სესხების ზრდით არის განპირობებული, თუმცა აქვე სები განმარტავს, რომ საყურადღებოა არაუზრუნველყოფილი სამომხმარებლო სესხების ზრდის დინამიკა, რომელიც უსწრებს საკრედიტო აქტივობის საერთო ტენდენციას. სების შეფასებით, გასულ თვეებში სამომხმარებლო სესხების ზრდის ტემპის დაჩქარება ნაწილობრივ ვადიანობის შეზღუდვის ცვლების საბაზო ეფექტმა განაპირობა, როგორც გვახსოვს, გასული წლის 1 ნოემბრიდან სამომხმარებლო სესხების მაქსიმალური ვადიანობა 3 წლიდან კვლავ 4 წელს დაუბრუნდა, როგორც ჩანს, რეგულაციის შემსუბუქების ფონზე უფრო მეტი მოქალაქისთვის გახდა ხელმისაწვდომი მსგავსი ტიპის სესხები, რომელთა დაჩქარებული ზრდის ტემპზეც დღეს გავრცელებულ განცხადებაში თავად მარეგულირებელიც მიუთითებს. ნუცა, ასევე საინტერესოა, როგორია ბოლო პერიოდის განმავლობაში სესხების ზრდის დინამიკა, მათ შორის უშუალოდ სამომხმარებლო სესხების ნაწილში და რამდენად მოსალოდნელია, რომ მომავალში ეროვნულმა ბანკმა ამ მიმართულებით გარკვეული რეგულაციები კვლავ დააწესოს. ელენემ, როგორც სებიც აღნიშნავს, 2024 წლის მაისში სესხების წლიური ზრდა გასულ პერიოდთან შედარებით დაჩქარდა და გაცვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვით 19% შეადგინა. რაც შეეხება სამომხმარებლო სესხების ზრდის ტემპს, ამ მიმართულებით ბოლო თვეებში განსაკუთრებული აქტივობა ნამდვილად ფიქსირდება. კერძოდ, როგორც აპრილში, ასევე მაისში სამომხმარებლო სესხების წლიური ზრდის ტემპი 28% ფარგლებში იყო. როგორც აღინიშნა, ამ ეტაპზე მარეგულირებელ სესხების ვადიანობის შეზღუდვის გადაწყვეტილება არ მიუღია. თუმცა სები მიუთითებს, რომ ეროვნული ბანკი განაგრძობს ბაზრის დინამიკაზე დაკვირვებას და გარემოებების მიხედვით მიიღებს შემდგომ გადაწყვეტილებებს. 2024 წლის მაისში სესხების წლიური ზრდა გასულ პერიოდთან შედარებით დაჩქარდა და გაცვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვით 19% შეადგინა, რაც მნიშვნელოვან წილად ბიზნეს სესხების ზრდით არის განპირობებული. თუმცა საყურადღებოა არაუზრუნველყოფილი სამომხმარებლო სესხების ზრდის დინამიკაც, რაც უსწრებს საკრედიტო აქტივობის საერთო ტენდენციას. აღსანიშნავია, რომ გასულ თვეებში სამომხმარებლო სესხების ზრდის ტემპის დაჩქარება ნაწილობრივ ვადიანობის შეზღუდვის ცვლილების საბაზო ეფექტმა განაპირობა. ეროვნული ბანკი განაგრძობს ბაზრის დინამიკაზე დაკვირვებას და გარემოებების მიხედვით მიიღებს შემდგომ გადაწყვეტილებას. აღსანიშნავია, რომ დღევანდელ ხდომაზე ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის კომიტეტმა კაპიტალის კონტრციკლური ბუფერის ციკლური კომპონენტი უცვლოდ დატოვა. სები აღნიშნავს, რომ 2024 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით სესხების მთლიან შიდა პროდუქტთან ფარდობა გრძელვადიან ტრენდს ქვემოთ ნარჩუნდება. სები ასევე აღნიშნავს, რომ საქართველოს ფინანსური სისტემა მდგრადობას ინარჩუნებს და ეკონომიკის დაკრედიტებას განაგრძობს. ამასთან ბანკები კაპიტალის და ლიკვიდობის ჯანსაღ მაჩვენებლებს ინარჩუნებენ საფინანსო სექტორში არსებულ ტენდენციებთან დაკავშირებით და ზოგადად საბანკო სექტორისა და ასევე ექსპერტების შეფასებებს ჩვენ მაყურებელს უკვე დღის განმავლობაში შევთავაზებთ. მადლობა ნუცა, დავეუდოთ შენს მორიგ ჩართვას საქმის კურსში. მადლობა.